Le Poisson Volani, Eremen Gran Pale და კანოპეს სეენდები წარმოგიდგენთ. დიდი ტილოების პატარა საიდუმლოებანი. გადაცემათა ციკლს წარმოგიდგენს ელიზაბეთ კუტიურიე. ადაპტაციის ავტორი ტომა შეისონი. თხრობელი კლემანტინ სელარიე. კლემან კოჟიტორის ფილმი. ნევახშე და მისი ცოლი. 1514 წელი. კვენტინ მასეისი. მე-15 საუკუნის ანტვერპენი 1950-იანი წლების ნიუ-იორკს დააგავს. ხელოსნებისა და მეთევზეების ძველი საბაზრო ქალაქი, რომელიც ჩრდილოეთის ზღვას გაყურებს, მოწინავე ფინანსურ ცენტრად იქცა. ფლანდრია აყვავებულია და ანტვერპენი ევროპის ახალი შემოქმედებითი ცენტრია, რომელიც საუკეთესო ხელოვანებს იზიდავს. შუა საუკუნეები დასასრულს უახლოვდება. რენესანსის ბრწყინვალე ხანა დადგა. კვენტინ მასეისის სტუდია შუა ქალაქში მდებარეობს. 1514 წელს ის მუშაობდა ნახატზე, რომელიც ფლანდრიული რენესანსის შედევრად ითვლება. ნევახშე და მისი ცოლი. რას ვხედავთ? ერთი შეხედვით ეს არის სცენა, რომელიც გამოსახავს მევახშეს მუშაობის დროს და მის სოლს. ხელოვნების ისტორიაში იუველირისა და მევახშის თემა მრავალჯერ იქნა ინტერპრეტირებული, როგორც მხატვრების მიერ სიძუნწისა და სიხარბის, ამ საქმიანობის თანხლებით თვისებების გაკიცხვა. მასეისის ნამუშევარში განწყობა არ არის. ან ყოველ შემთხვევაში არ ჩანს. მაგრამ კომპოზიციაში აქა-იქ გაბნეული ნივთები ჩვენს ყურადღებას იპყრობს, თითქოს ორაზროვანი მნიშვნელობა აქვთ. რისი თქმა სურს კვენტინ მასეის? ამისთვის კარგად უნდა შევისწავლოთ დეტალები, ჟესტები, სახეები და ნახატს ჩავუღრმავდეთ, რათა გავიგოთ, რას გვეუბნება ის ქალაქის, ქვეყნისა და საერთოდ იმ ხანის შესახებ. კვენტინ მასეისის ნახატი „ნევახშე და მისი ცოლი“ მე-16 საუკუნის ანტვერპენში ფულის გაცვლის დეტალებს გვაცნობს. ორი პერსონაჟი ისე აკეთებს თავის საქმეს, თითქოს სამყაროში მარტონი იყვნენ. ყოველდღიური ცხოვრების ეს სცენა ჩვენთან ახლოს არის. სურს მაგიდას ჩვენც მივუსხდეთ. კაცის წინ სხვადასხვა სახისა და წონის ფულის გროვაა. ბეჭდები, გრაგნილზე გადმოცვენილი ბეჭდები, კოლოფი მარგალიტებით და ბროლის თლილი კათხა. ცოლქმას შორის პატარა ამობურცული სარკეა. უკან, ორთაროზე, ჩანს თუნუქის თუ ვერცხლის თეფში. ხილი უხეში განით, ფურცლები ჟურნალიდან, წიგნი, ჩამქრალი სანთელი, შუშის მძივები და პერგამენტის პატარა გრაგნელი. ერთ-ერთ ფურცელზე მხატვარმა შეუმჩნევლად ხელი მოაწერა. ერთგვარი ჯვარი დახატა ჩაკუჩითა და გრდემლით. ალბათ პირველ პროფესიაზე, ჭედლობაზე მიანიშნებდა. მაგრამ ყველაზე მეტად ფული და სასწორი იქცევს ყურადღებას. შეგვიძლია ამოვიცნოთ უცხოური მონეტები, ინგლისური პენი, სიცილიური ტრიფოლარო, რომლებმაც დიდი გზა გამოიარეს სანამ აქ მოხვდებოდნენ. მოდით გავიდეთ პატარა კარიდან, რომელიც ნახატის მარჯვენა მხარესაა, სადაც ორი ადამიანი გამათობს და ქალაქს თვალი გადავავლოთ. დავისეირნოთ ბორჩი. აქ სიცოცხლე ჩქეფს და დიდი აურზაურია. ანტვერპენი კოსმოპოლიტური ქალაქია, ცენტრი, სადაც ვალუტა, ნედლეული და ეგზოტიკური პროდუქტები თავს იყრის.
ისტორიკოსი პოლ ფილიპო ამ ვითარებას ასე აღწერს. პორტუგალიელი ვაჭრები ინდოეთიდან ჩამოტანილ სუნელებს ცვლიან ცენტრალური ევროპის ლითონსა და ინგლისურ თეთრეულში, რომლებსაც მაშინვე გერმანიაში აკზავნიან. შაქარი კანარის კუნძულებიდან, ღვინო საფრანგეთიდან და რაინიდან, გაუდას ყველი, ჰაარლემის ლუდი და ზელანდიური თევზი, რომლებსაც ევროპის, აფრიკისა და ამერიკის სხვადასხვა პორტებში აკზავნიან. სანამ ჩვენი მევახში სახლში მოხდებოდა, მონეტებმა მთელი მსოფლიო შემოიარა. მოდი მევახშის ადგილი დავიკავოთ. როგორც ხვები, ისიც მოწმე გახდა ახალი მიწების აღმოჩენისა, რომლებიც აქამდე ყველასთვის უცნობი იყო. მისი ცხოვრება სრულიად შეიცვალა. რამდენიმე თარიღი გავიხსენოთ. 1486 წელი. ბარტოლომეო დიაში პირველი ევროპელია, რომელიც კეთილი იმედის კონცხამდე მივიდა. 1492 წელი. კრისტოფორე კოლუმბმა ამერიკამდე მიაღწია. სულ ცოტა ხნის შემდეგ, 1498 წელს, ვასკო და გამა კალკუტაში გაემგზავრა და ინდოეთისკენ ახალი გზა გახსნა. 400 წლის შემდეგ, მწერალი შტეფან ცვაიგი წერდა. ზარბაზნის ყოველ გასროლაზე, გალეონის მისასალმებლად პორტში ცნობის მოყვარე ხალხი იგრებება, რომ ახლად აღმოჩენილი ქვეყნებიდან ახალი ამბები გაიგონ. აქამდე არ ნახული ფრინველები, ცხოველები და ადამიანები ნახონ. ოქროსა და ვერცხლის უზარმაზარი ტვირთის შემხედვარე, გაოგნებული წახწახებენ. ცნობები ვრცელდება მთელ ევროპაში, რომელიც ახლა მსოფლიოს ცენტრად და სამყაროს ბატონ-პატრონად იქცა. მასეისის ტილოზე მხოლოდ მაგიდაზე დაყრილი მონეტები ასახავს აურზაურს, რომელიც გარეთ სუფევს. მისი ნახატიდან სიმშვიდე იგრძნობა. ამას წონასწორობის განცდა ბადებს. პირველ რიგში კომპოზიციის სიმეტრიის გამო. თითქოს ნახატის მარცხენა მხარე მარჯვენას ირეკლავს. ორიგინალზე კომპოზიციის სარკისებური გამოსახულება რომ მოვათავსოთ, ვნახავთ, რომ ფიგურები და ხაზები ერთმანეთს ემთხვევა. ფანჯარა ნახატზე არ ჩანს, მაგრამ ფანჯრიდან შემოსული სინათლე ნახატის ზემო მარცხენა კუთხეში ეცემა. ის ხაზს უსვამს სულიერ ღირებულებებს, რომელსაც ქალი და რელიგიური ნივთები განასახიერებენ. ხოლო მატერიალური ღირებულებები, რომლებსაც კაცი და კომერციული სამყარო წარმოადგენს, ჩრდილში რჩება. კომპოზიციის სტატიკურ და გეომეტრიულ მხარეს უპირისპირდება მოძრაობა, რომელსაც ქმნის კაცისა და ქალის ერთმანეთისკენ ოდნავ გადახრილი სხეულები. მაგიდაზე დადებული ლოცვის წიგნი, რომელსაც ქალი ფურცლავს, და სასორის თებშები, რომლებიც თითქოს ოდნავ ქანაობს. მასეისი თავის ფიგურებს საოცარ გრაციას ანიჭებს. სულმცირე, უკიდურესად ფაქიზის შტრიხებით ქმნის სახეთა ფერებს, სინათლის ეფექტს. გამჭვირვალე ელფერს ძენს ნივთებსა და გამოსახულებებს. ილუზია იდეალურია. მხატვარი დეტალების მნიშვნელობას ხაზს უსვამს მაგიდაზე მოთავსებული სარკითაც, რომელშიც ანტვერპენის საკათედრო ტაძრის სამრეკლოა არეგლილი. საკათედრო ტაძარი მხატვრებისთვის ძირითადი ცენტრია. შენობაში მათ საგამოფენო სივრცე ეძლევათ. აქ შეიძლება ნამუშევრები გამოფინო და საკომისიო მიიღო. მასეისი შესაფერის ადგილას აღმოჩნდა. ანტვერპენი შესანიშნავი ადგილია მხატვრისთვის კარიერის შესაქმნელად. ადამიანები მთელი ქვეყნიდან აქეთ მოემართებიან, რომ სახელი გაითქვან. აქ მაღაზიებს ხსნიან და ვაჭრობენ.
ამგვარად ვითარდება ხელოვნების პირველი საერთაშორისო ბაზარი. ფლანდრიელ მხატვრებს პორტრეტების გამო ძალიან აფასებენ. ისინი ქმნიან პირველ ჟანრულ სცენებს, ხშირად სატირული ან მორალური ელფერით. კვენტინ მასეისი მათი ერთ-ერთი მთავარი წარმომადგენელია. დაუბრუნდეთ მის სტუდიაში. მასეისი მევახშისა და მისი ცოლის ბოლო შტრიხებს 48 წლის ასაკში აკეთებს და ანტვერპენის ერთ-ერთ უდიდეს მხატვრად ითვლება. მასეისი მევახშისა და მისი ცოლის ბოლო შტრიხებს 48 წლის ასაკში აკეთებს და ანტვერპენის ერთ-ერთ უდიდეს მხატვრად ითვლება. ის 1466 წელს ლუვენში დაიბადა. 20 წლამდე მამასთან ერთად მჭედლად მუშაობდა. ვიდრე მხატვრობას ხელს მიყოფდა ჯერ მშობლიურ ქალაქში, შემდეგ კი ანტვერპენის მხატვართა გილდიაში. ის მარტო ხატავს. მხოლოდ რამდენიმე შეგირდი ეხმარება, რომლებიც ფერებს უმზადებენ. კლიენტები მისი სტუდიისკენ მიელტვიან. ბიზნესი ყვავის. კარიერის დასაწყისიდანვე მასეისი განსაკუთრებულ ნიჭს ავლენს. რელიგიურ ნამუშევრებს ქმნის, როგორიცაა მონუმენტური ტრიპტიქი, წმინდა ანას საკურთხევლის ხატი, ან ქრისტეს დატირება ანტვერპენის საკათედრო ტაძრისთვის. ის მალე შენიშნეს მდიდარმა ბურჟუებმა, რომლებიც პორტრეტებს უკვეთდნენ. იქნებ მევახშე და მისი ცოლი ერთ-ერთია. შეიძლება ეს პორტრეტი რომელიმე ვაჯარს შეეკვეთა. ფიგურების მოხაზულობა უცნაურად ნეიტრალურია. რთულად ამოსაცნობი. სახეებში ხასიათი არ იგრძნობა. სავარაუდოდ მასეისის ნახატი ალეგორიულია. ქალს შუა საუკუნეების ქალწულის ნავთები აქვს. ხელი წიგნზე უდევს, რომელშიც ღვთისმშობლისა და ჩვილის გამოსახულება ჩანს. ღვთისმშობელი მასავით წითელ სამოსშია. რის თქმას ცდილობს მასეისი? ამის გასაგებად ნახოთ წიგნები, რომლებიც მისმა მეგობარმა ერაზმუსმა დაწერა და რომლის პორტრეტიც მასეისმა 1517 წელს დახატა. ერაზმუსი დაუღალავი მოგზაური, უფლისწულების მასწავლებელი, მეფეების მრჩეველი. ეს კათოლიკე მღვდელი ცნობილი იყო როგორც ჰუმანისტების უფლისწული და იმ პერიოდის დიდი ცვლილებების მემატიანე. მან რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაწარმოები დაწერა, მათ შორის ქრისტიანი პრინცის აღზრდა, სისულელის ქება და ეკლესიასტე. კიცხავდა კათოლიკური ეკლესიის გადაჯარბებულ ძალაუფლებას და მატერიალურ ღირებულებებზე მაღლა მორალს აყენებდა. შტეფან ცვაიგი ამბობს, დასავლელ მწერლებსა და ავტორებს შორის ის იყო პირველი მებრძოლი პაციფისტი. ჰუმანიზმის, სოციალური და სულიერი იდეალების მჭერმეტყველი დამცველი. ერაზმუს ბევრი რამ მოსწონდა, რაც ჩვენთვის ძვირფასია: პოეზია და ფილოსოფია, ენები და ადამიანები, მთელი კაცობრიობა და თავის პირად მისიად მორალის აღზევებას მიიჩნევდა. ქვეყნად მხოლოდ ერთი რამ ეჯავრებოდა: ფანატიზმი. ფლანდრიაში ქაოსი სწორედ ამ ფანატიზმმა გამოიწვია.
50 წლით მომავალში გადავინაცვლოთ. კალვინისტები უარს ამბობენ ხატების თაყვანისცემაზე. ეკლესიებში იჭრებიან, ნახატებს ჩეხენ და სკულპტურებს ამსხვრევენ. ესპანეთის მეფის ფილიპე მეორესთვის წმინდა ადგილების შებრალვა პოლიტიკურ საფრთხეს წარმოადგენს. ის ჯარს აგზავნის. 10,000 კაცი ბრიუსელს იპყრობს და ქვეყანაში ტერორი ისადგურებს. სისხლიანი რეპრესია 80 წლიან ომში გადაიზარდა, რომელიც ჰოლანდიური აჯანყების სახელითაა ცნობილი. ბრეიგელმა ეს საშინელება გამოსახა თავის ცნობილ ნახატში ძისქვილი და ჯვარი. Exode, ხოცვა, massacre, ჟლეტა, torture, წამება, persécution. დევნა. Rien ni personne ესპანური n'était ტერორის parmi დალღას par la ვერამინდა grande ვერაფერი vague de terreur გადაურჩება. venue d'Espagne. Certains ont pu voir მეხშის dans le ცოლის regard თვალებში, de la რომელმაც femme du peseur ლოცვის et წიგნსა და détournant შესაბამისად des ღმერთს თვალი prières აარიდა, et dons de Dieu, un lointain ზოგიერთები ამ pressentiment გარდაქმნების de წინათ bouleversement. გრძნობას ხედავენ. Le tableau თუმცა pourtant ნახატი დროის donne გაყინვის l'impression შეგრძნებას d'un ტოვებს. temps arrêté. Comme en témoignent ამ les შთაბეჭდილებას costumes des ქმნის კოსტიუმები, personnages რომლებიც à la წინა mode du საუკუნის siècle ყაიდისა. précédent. Une désuétude მხატვრის მიერ assumée par გამოყენებული ეს l'artiste ხერხი et qui გვაბრუნებს renvoie au იან peintre ვან Jan ეიგის van ცნობილ Eyck ნახატთან, et à son célèbre არნოლდ tableau ფინების ოჯახის Les პორტრეტი, époux Arnolphe რომელიც réalisé 70 წლით 70 ადრე ans plus შეიქმნა. Les costumes ქალების des deux ტანსაცმელი femmes ერთმანეთს se გავს. ressemblent. La robe est კაბა totalement ისეთივეა, identique à როგორც celle ვან portée ეიგის par ცოლის კაბა. l'épouse de Van Eyck dans le portrait დახატული qu'il a réalisé d'elle en 1439 წელს. 1439. Par ces similitudes, ამ მსგავსების შექმნით Métis მასე rend ისი hommage à უფროს son კოლეგას პატივს prestigieux მიაგებს. A contrario, თუმცა სხვა d'autres ნივთები objets ნახატში du სწორედ იმ tableau დროის sont შესაბამისია. profondément ancrés dans leur époque. Revenons aux დავუბრუნდეთ pièces d'or. მონეტებს. Les navigateurs et ანტვერპენში marchands მოვაჭრე qui მეზღვაურებსა და commercent en ვაჭრებს Anvers ფულის ont შეფასება besoin სჭირდებათ. d'évaluer la valeur de leur monnaie. En scrutant la თუ composition, კომპოზიციას ყურადღებით on დავაკვირდებით, s'aperçoit que la diagonale du დავინახავთ, tableau რომ partant des ნახატზე pièces გავლებული d'or დიაგონალი et passant ოქროს par la მონეტები და main du ხელის tailleur გავლით arrive თაროზე au tas მოთავსებულ de პერგამენტს parchemins აღწევს. posés sur l'étagère. Le peintre მხატვარი aurait-il რამე opéré საიდუმლო ici კავშირზე un ხომ არ mystérieux მიგვითითებს. rapprochement? Que peuvent რა უნდა bien იყოს ამ contenir ces პერგამენტზე? parchemins? მოდი Imaginez un განვიხილოთ. instant. En ces temps d'aventure, თავგადასავლების il est ამ ხანაში difficile et დიდი risqué თანხის de გადატანა transporter გზაზე de და grosses ზღვაში sommes ძნელი და par la სარისკოა. route ou par la mer. Personne n'est à l'abri ბანდიტების d'une attaque de თავდასხმისგან დაზღვეული bandits ou არავინ d'un არის. naufrage. Heureusement, საბედნიეროდ, le système დამასუკების de la სისტემა lettre de საბანკო change, ჩეკის წინამორბედი l'ancêtre du რისკის chèque, შემცირების permet de საშუალებას იძლევა. minimiser ces risques. Le principe est პრინციპი simple. მარტივია. Un donneur თანხა remet une გადაეცემა somme à un ბანკირს, banquier travaillant რომლის avec des ორგანიზაციასაც officines à ოფისები l'étranger, უცხოეთში et აქვს ce banquier, და par un jeu დაწესებულებებს შორის d'écriture ჩანაწერების entre გამოყენებით établissements, მიმღებს paye un უხდის სხვა destinataire ქვეყანაში. qui se trouve dans un autre pays. Ce simple petit შეიძლება bout de ითქვას papier ეს ფურცელი pose les თანამედროვე bases du კაპიტალიზმის capitalisme საფუძველია. moderne. On peut donc ამგვარად regarder შეგვიძლია les მივიჩნიოთ, რომ documents disposés დოკუმენტები sur les თაროზე étagères du tableau მე-16 comme საუკუნის ჩეკების d'authentiques წიგნებია. carnets de chèques du XVIe siècle. გადავიდეთ Passons au სასწორზე. poids. Ces godets sont სასწორის თასები ზუსტად რუსული სათამაშოს მატრიოშკას მსგავსად ერთმანეთზეა აწყობილი. pile de Charlemagne. Leur masse მათი est მასა aussi სტანდარტს énorme. ადგენს. Le kilogramme n'existe კილოგრამი pas ჯერ კიდევ encore არ et არსებობს. les systèmes et ზონისა და unités de ზომის mesure სისტემაც ne sont pas ევროპაში les mêmes ერთნაირი არ partout en არის. Europe. Appelé სასწორი, რომლისკენაც ცოლისა და ქმრის თვალებია მიპყრობილი, წარმოადგენს განკითხვის დღეს, როდესაც ადამიანთა კარგი თუ ცუდი საქმეების შეფასდება. დავაკვირდეთ აწონვის პროცესს, რომელიც ხაზს უსვამს მოქმედი პირის ხელებს. ეს ხელები სხვას გვაგონებს.
იქნებ მასე შთაგონება მისცა ლეონარდო და ვინჩის ნახატმა ქალი ყარყუმით. ეს დასაშვები ჰიპოთეზაა. იტალიელი მხატვრის ნახატი 1488 წელს შეიქმნა, 25 წლით ადრე. ამ პერიოდში ფლანდრიელ და იტალიელ მხატვრებს ერთმანეთზე გავლენა ჰქონდათ. რა შეიძლება ვთქვათ ამობურცული სარკის შესახებ? თავიდან ასეთ სარკეებს მაღაზიებში კლიენტების თვალის ადევნებლად იყენებდნენ. სარკე მობრუნებულია. მას სხვა დანიშნულება აქვს. ეს ისევ პატივისცემის გამოხატვაა ბანეიკის მიმართ. კვლავ ცოცხლდება არნოლდ ფინების ოჯახის პორტრეტი. სარკე შეიძლება ვნახოთ პეტრუს კრისტოსის ნახატზე წმინდა ელეგიუსი და ფლანდრიელი ოსტატის ვერლის ტრიპტიქში. კვენტინ მასეისის სარკეში იდუმალ ფიგურას ხედავთ. ვინ არის ეს კაცი ნარინჯისფერ დასაცმელში? იქნებ კლიენტია, ან ვაჭარი, რომელსაც ფულის გაცვლა უნდა. თუმცა ვაჭარი არ დაიწყებდა ძეგლის კითხვას მაშინ, როდესაც მისგან სამოწმებენ. ასეთ შემთხვევაში სასწორის წინ იჯდებოდა და არა მოშორებით პანჯარასთან ახლოს. არის ვარაუდი, რომ ეს რელიგიური ფიგურაა. შეიძლება ზაქარია იყოს, იოანე ნათლისმცემლის მამა, რომელსაც ძველად ნახატებში გამოსახავდნენ. ისევ ვანეიკის ნამუშევარი, სადაც ზაქარია პანჯარასთან წმინდა წერილებს უღრმავდება, როდესაც მისი შვილი ჩნდება. მარტივი თანამედროვე ინტერპრეტაციით, ეს მხატვრის ავტოპორტრეტია. რენესანსისთვის ეს ჩვეული პრაქტიკაა. შუა საუკუნეებში სფეროსებრი სარკეები გამოსახავს სრულებით სხვაგვარ სამყაროს, შემოქმედის სამყაროს. 1453 წელს გერმანელი ფილოსოფოსი ნიკოლა კუზანელი წერდა, რომ ღმერთი თვალია, რადგან თვალი სარკეა. სარკემ კი, როგორი პატარაც არ უნდა იყოს, შეიძლება საკუთარ თავში დაიდიოს უზარმაზარ რიმთა და ყველაფერი რაც ამ მთის ზედაპირზეა განთავსებული. ყველაფერი ცხადი ხდება. კომპოზიციაში საგნები მიზანმიმართულად არის მოთავსებული, საგულდაგულოდაა შერჩეული და სიმბოლური დატვირთვა აქვს. ხის ყუთებში იმალება ყველაფერი, რაც ღვთისნებას ემორჩილება. ხილი თაროზე პირველ ცოდვაზე მიუთითებს. ჩამქრალი სანთელი სიკვდილს ნიშნავს. ამ ყველაფერში რელიგიური ალეგორია ისახება. ეჭვგარეშია, რომ მევახშე და მისი ცოლი მიანიშნებენ ბიბლიური ეკლესიასტეს სიტყვებზე მომენტო მორი. გახსოვდეს, რომ სიკვდილი გელის. ნახატში, რომელიც რეალობას ასახავს, კვენტინ მასეისი მის საზღვრებს ცდება. არა პირდაპირ და მეტაფორულ გზავნილს ნახატი უნივერსალურ განზომილებაში გადაყავს. 6 წლის შემდეგ, 1520 წელს, ამ თემაზე მეორე ვარიანტი დახადა. კარიკატურას მიმართა. ამ ვარიანტში სახელწოდებით მევახშეები სივრცე იდენტურია, მაგრამ დანარჩენი ამოუცნობი. ხარბ კაცს ოქროს მონეტებით სავსე ტომარა აქვს შებღაუჭებული. მაგიდაზე ფულის გროვა ყრია. უკან თაროები სააღრიცხო დათრებით არის გადავსებული. პირველი ნახატის მოგრძალებული სახეებისგან განსხვავებით, უნდობლობა და მოგების ჟინი ჩანს. კაცები, რომლებიც მაღაზიის გარეთ იყვნენ, მოულოდნელად ამ ნახატში შემოიჭრდნენ. ოქროს პატრონის განძის ხელში ჩაგდება მოისურვეს და მევახშეებად იქცნენ.
Les visages სახეები გროტესკული და საძაგელია. ადამიანები სიძუნწემ და სიხარბემ შეიპყრო. ამ შედარების ფონზე ნახატის მევახშე და მისი ცოლის აზრი ნათელი ხდება. მხატვარი გვაფრთხილებს, რომ ფული რელიგიური და მორალური ფასეულობების გათვალისწინების გარეშე არ უნდა გამოვიყენოთ. ის გვეუბნება, რომ საბანკო სისტემა მხოლოდ ღვთისნებით შეიძლება იყოს სამართლიანი რენესანსის ამ ახალ, ცვალებად და რთულ სამყაროში. მორალური კაპიტალიზმი სულიერი ღირებულებებით უნდა იმართებოდეს. გვენდინ მასეისი ამის გადმოცემას ნახატზე დადანელი შტრიხებით ცდილობს. ახმოვანებდა მსახიობი ანი ზამბახიძე. გახმოვანების რეჟისორი მაკა ბარდაველიძე. გახმოვანებულია საქართველოს პირველი არხის მიერ.